წინა საახალწლო დღეები ქალაქ ქუთაისში მართლაც განსაკუთრებულია. საახალწლო განწყობა აქ უკვე იგრძნობა. ქუთაისი ახალ წელს განსაკუთრებულად ხვდება და საღამოს 31-ში მოსახლეობას კონცერტზე ეპატიჟება. ეს კონცერტი გათვლილია ნებისმიერი ასაკის მოქალაქეზე, თუმცა უფრო კარგად ქალაქ ქუთაისის მერი დავით ერემეიშვილი გვესაუბრება, რომელიც მოგვყვება კონცერტის შესახებ და მიულოცავს რა თქმა უნდა მოსახლეობას. პირველ რიგში გილოცავთ დამდეგშობა ახალ წელს და მოდი თქვენც მოგვილოცეთ, მიულოცეთ თქვენს მოსახლეობას და რა ელოდებათ 31-ში. მადლობა მოლოცვისათვის, თქვენც გილოცავთ, სრულიად საქართველოს ულოცავ ქუთაისიდან ახალი წლის დადგომას, მინდა ბედნიერება უსურვო მთელ საქართველოს, მშვიდობა და ყველაფერი საუკეთესო. ქუთაისი განსაკუთრებულად ხდება წელს ახალ წელს, ძალიან ბევრი ღონისძიებები გვაქვს დაგეგმილი როგორც ბავშვებისათვის, ასევე მოზარდებისათვის, ვეპატიჟებით ჩვენ თანამოქალაქეებს, ჩვენს ულამაზეს ნაძვისხესთან და მთელი დღეების განმავლობაში 7 იანვრამდე გვექნება ჩვენი მოქალაქეებისათვის გასართობის საღამოები. მოდით ბატონ დავით, უთხრათ კიდე მოსახლეობას, რა დახვდებათ დღეს 31-ში, როცა მოვლენ ღონისძიებაზე, ვინ მიიღებს მონაწილეობას? კულტურის სამინისტროს მიერ არის ორგანიზებული ქუთაისში 31 დეკემბრის საახალწლო ღონისძიება. შემსრულებლები იქნებიან როგორც ჩვენი თანამოქალაქეები, ასევე ჩამოსული იქნებიან სტუმრები და ძალიან ლამაზი გასართობის საღამოები გველოდება წინ. ძალიან დიდი მადლობა. განსაკუთრებით აქ თოლს ვახვედრებთ ჩვენს სტუმრებს და ჩვენს თანამოქალაქეებს. ძალიან დიდი მადლობა. როგორც უკვე თქვით, 31-ში ღამე ქუთაისის მოსახლეობა ახალ წელს გრანდიოზული კონცერტით ხვდება და სხვათა შორის 7 იანვრამდე არაერთი გასართობი ღონისძიება არის კვლავ დაგეგმილი. უფრო დეტალურად კი რა იგეგმება 7 იანვრამდე გვესაუბრება ელეონორა გოგოლაშვილი, ქალაქ ქუთაისის მერიის განათლების, სპორტის, კულტურის სამსახურის ხელმძღვანელი. ქაბატონო ელეონორა, 7 იანვრამდე ქუთაისის მოსახლეობა შეუძლია რომ ჩაერთოს არაერთ საზეიმო საახალწლო აქტივობაში. რა გვაქვს დაგეგმილი ქუთაისში? მივესალმები პირველ რიგში თქვენს მაყურებელს და მიულოცავ ახალ 2026 წელს. მიმდინარეობს 31 დეკემბერს ქუთაისში ცენტრალურ მოედანზე შუადღის 12 საათიდან დაგეგმილია ახალი წლის აღსანიშნავი ღონისძიებები, როგორც საბავშვო აქტივობები, თეატრალური წარმოდგენები, ანიმატორებისა და მულტიპლიკაციური გმირების მონაწილეობით, ასევე ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა, ადგილობრივი კვების ობიექტები გამოიტანენ ასევე საკუთარ პროდუქციას და შეგვიძლია რომ დავაგემოვნოთ, იქნება არაერთი ლამაზი დეკორაცია და ფოტოზონა, სადაც ასევე შეეძლებათ ადგილობრივ